Ისა და ჩინური კომპანია ჰუნანი სოფლის მეურნეობის ჯგუფის ორგანიზებით ბოსტნეული კულტურების მოვლა მოყვანის ტექნოლოგიებზე ფერმერებს 12 დღიანი სემინარი ჩაუტარდათ. თუმცა მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და შემეცნებითი სემინარის პრაქტიკული ნაწილი აღმოჩნდა, რომელიც მათ მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ შულავერში არსებულ სასათბურე მეურნეობებში გაიარეს. სასწავლო კურსი მიზნად ისახავს ფერმერებისთვის და სხვა დაინტერესებული პირებისთვის ბოსტნეული კულტურების, კიტრის, პომიდრის, ბადრიჯნის, წიწაკის და სხვა ერთწლოვანი კულტურების მოვლა მოყვანისა და თანამედროვე ტექნოლოგიების ათვისებას. ასევე ცოდნის გაღრმავებას მავნებელ დაავადებათა წინააღმდეგ ბრძოლაში და მზის სათბურების მშენებლობის სპეციფიკისა და მართვის საკითხების შესწავლას. სადემონსტრაციო სასათბურე კომპლექსში ბოსტნეულის წარმოება თანამედროვე ტექნოლოგიებით ხორციელდება. ახალი ტექნოლოგიებით აღჭურვილი სასათბურე კომპლექსი ჰუნანის სოფლის მეურნეობის ჯგუფმა სსიპ სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის კუთვნილ 5 ჰექტარი მიწის ფართობზე აშენა. კომპლექსი მზის ერთსივრციანი სათბურებისა და სხვა დამხმარე ნაგებობების სულ 6 დიდი და 27 პატარა სათბურისგან შედგება. პროექტი მიზნად ისახავს საქართველოში სასათბურე მეურნეობის განვითარებას და საწარმოო პოტენციალის ზრდას. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა საქართველოსთან მჭიდრო თანამშრომლობა აკავშირებს. აღნიშნული თანამშრომლობის ფარგლებში საქართველოში კერძოდ ქვემო ქართლის რეგიონში მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა, რომელიც ხელს შეუწყობს ადგილობრივი ფერმერებისთვის თანამედროვე ტექნოლოგიების გაცნობას და კონკურენტუნარიანობის ზრდას. ეს კი რეალური წინაპირობაა იმისა, რომ ადგილობრივმა ფერმერებმა წარმოება გაზარდონ, მიიღონ მეტი შემოსავალი და გაუმჯობესონ ეკონომიკური მდგომარეობა. სადემონსტრაციო სათბურებში ქართველ ფერმერებს საშუალება აქვთ მიიღონ თეორიული და პრაქტიკული ცოდნა ბოსტნეულის მოვლა მოყვანის თანამედროვე ტექნოლოგიებზე, მზის სათბურების მშენებლობის სპეციფიკასა და მართვის საკითხებზე. სათბურებში ბოსტნეული კულტურის დაავადების კონტროლის, ასევე დახურულ გრუნტში ბიოსასუქებისა და ბიოპესტიციდების გამოყენების მექანიზმებზე. ფერმერებმა ორი სახის ჩინური სასათბურე მეურნეობა ნახეს, რომლის პრინციპი ერთია, თუმცა განსხვავება მის დაპროექტება მშენებლობაშია. ტრენინგის პრაქტიკული ნაწილის პირველ ეტაპზე ფერმერებმა მარნეულის სოფელ სარალში არსებული ჩინური სასათბურე დაათვალიერეს, რომლის კონსტრუქციაც მარტივია და ყველა კატეგორიის ფერმერისთვის ხელმისაწვდომია. ამ შემთხვევაში სათბური მარტივად სამხრეთის მხრიდან მიწაყრილით იფარება, ხოლო ჩრდილოეთის მხარეს მას სპეციალური ცელოფანი უკეთდება, რაც სათბურის მზის ენერგიით გათბობას უზრუნველყოფს. უნიკალურ სასათბურე მეურნეობაში წვეთოვან სისტემას ზედაპირზე ასევე სპეციალური ცელოფანი ეფინება, ეს იმისთვის, რომ მცენარის ფესვთა სისტემაში დაავადებები ნაკლებად მოხდეს და ტენიანობა ხანგრძლივად შენარჩუნდეს. მსგავსი ტიპის სასათბურე მეურნეობა რომ გამართლებულია, ეს იმითაც დასტურდება, რომ სათბურში მოსავლიანობა მაქსიმუმს აღწევს. პატარა ტერიტორიაზე ბევრი პროდუქცია მოდის და მე ყველას უსურვებ, რომ ყველან ღონე იხმარონ, რომ გააკეთონ ესეთი მიწაში პარნიკი. მე ძალიან მომეწონა და ამას უეჭოლათ ჩვენ გავაკეთებთ. რამდენად მოსავლიანია, რა თქვენ ნახეთ? როგორც გარე ღრიან გრუნტში მოდის, აი 4 მაგათ მეტად არის მოსული, როგორც მე შეხედე ახლა, რასაც ვაკვირდები. და თანაც ნაკლებად ხარჯიანია, როგორც აღიხსნე. კი, კი, კი. რა არის საჭირო, რომ აი ესეთ პირობებში გაკეთდეს? ანუ რა გაიგეთ, როგორ უნდა გაკეთდეს სასათბურე მეურნეობა? თუ რა არის საჭირო და პირობებში პატარა თანხა არის საჭირო. ძალიან საგანგაშო არაფერი არ არის. ამხელა ტერიტორია რაღაცა ქეს 20000 ლარი და მიღებული არის პრაქტიკულად, აი მას ამოიღებ 2 სეზონზე და დანარჩენ უკვე მოგებაზე წახვალ. ყველა ადამიანს თუ რაღაც პატარა გააჩინათ, ახლა ამხელას თუ გააკეთოს, მაგალითად გააკეთოს პატარა მცირე ჯერჯერობით 3000 ლარში შეეტევა, თუ გააკეთოს ერთი 200 კვადრატ, 300 კვადრატ და ნელა-ნელა გააფართოვოს. თუ არ და ბოლო-ბოლო თავისთვის პროდუქცია მაინც ექნება სახლში და საყიდელი არ ექნება. მომავალში გეგმავს სათბურის გაკეთებას და მაინტერესებს, რომ სათბური ძვირიანი სიამოვნება და რამდენად ხარჯ ეფექტური იქნებოდა ეს მზის სათბურები და ნანახით რამდენად გაყოფილი. ეხლა უშოთ, ეხლა რაც ნახეთ ეს მიწაში, რომ ეს შედარებით უფრო ნაკლებ ხარჯიანია და ეს უფრო მისაღებია ჩვენი ქართული რეალობისთვის. შემდეგი სათბური, რომელიც ფერმერებმა დაათვალიერეს საქართველოს ჰუნანის ერთობლივი პროექტის ფარგლებში აშენებული საჩვენებელი სათბურებია, სადაც მცენარის მოვლა მაქსიმალურად ბიოწარმოებით ხდება. აქ ყველა კულტურისთვის ცალკე სათბურია აშენებული. მაგალითად, პომიდრის შემთხვევაში ერთი ძირი მცენარე 5-6 თვის პერიოდში 20-დან 25 კილომდე ნაყოფს იძლევა. ეს იმ პირობებში, როდესაც სათბური მხოლოდ მზის ენერგიის ხარჯზე თბება. აქ წინა სათბურთან შედარებით ერთი განსხვავება: სამხრეთის კედელი არა მიწაყრილით, არამედ ჰიდროიზოლაციით ის გამოყენებით კაპიტალურად არის აშენებული, რაც ფერმერს უფრო ხანგრძლივი საქმიანობის საშუალებას აძლევს. ფერმერების დაინტერესება ორივე სათბურის შემთხვევაში დიდია, თუმცა აქ მნიშვნელოვანი მატერიალური ნაწილია.
ახალი ტექნოლოგიები დიდი შაღავათი იქნება თითოეული ფერმერისათვის, იმიტომ რომ იაფი თვითღირებულების ფაზა შეგვიძლია დიდი პროდუქტის წარმოება. აი თუ გინდათ ეს ჩინური ტექნოლოგიები გამართლებული იქნება საქართველოს პირობებში, წლის ნებისმიერ სეზონზე ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ მაღალხარისხიანი პროდუქცია. ეს იქნება ბოსნეული თუ სხვა კულტურები. თქვენ როგორც ფერმერი თუ გაითვალისწინებთ ამ რჩევებს და თუ დანერგავთ თქვენს? რა თქმა უნდა, აუცილებლად იმისათვის, რომ აი მზის ენერგიის გამოყენებით მაქსიმალური დანახარჯები ჩვენ შეგვიძლია ის ოპტიმალური პირობა შევქმნათ ბოსნეულის წარმოებას, რაც შეიძლება ღიაკვნის პირობებში, ზაფხულის პირობებში გავახდინოთ და გავაკეთოთ და ის შეიძლება მიიღოთ ზამთრის პირობებში ჩვეულებრივად. ფერმერებმა, რომლებიც საქართველოს ყველა რეგიონიდან მრავლად იყვნენ წარმოდგენილნი, მყნობის ტექნოლოგიას შეისწავლეს, რომელიც დაავადებებთან და მავნებლებთან ბრძოლის წინააღმდეგ ერთ-ერთი ყველაზე გამართლებული მეთოდია. ეს არის ყვახის ჯიშის მცენარე, რომელიც გამოყვანილია და ვიყენებთ საძირედ. მისი ასაკია დაახლოებით 25-30 დღე და შემდეგ გვაქვს გამოყვანილი კიტრის ზემოდან დასაპყნობი საჯიში, რომლის ასაკია დაახლოებით 10-15-18 დღე. ეხლა გაჩვენებთ, როგორ ხდება პყნობის პროცესი. ვიღებთ საძირეს და ვკვეთს ზედა ნაწილს, აი ამ ორ ფოთოლს შორის. აი ეს არის უკვე ნახევრად მზად საძირე. ვიღებთ ჩვეულებრივ ჩხირს და უკეთებთ ნახვრეც დაახლოებით 1 სანტიმეტრამდე. დგავთ. ეხლა უკვე ვამზადებთ დასამყნობ ზედა ნაწილს. ვიღებთ და მცენარის ფოთლიდან ქვემოთ დაახლოებით 1 სანტიმეტრის მანძილზე ყვეთ ინლინცრულად. გამზადებულ საძირეს ვიღებთ. ვილებთ მამოთ ხოც. და ვდებთ სცენარეში ჯვარედინად. აი უკვე მზად არის სცენარე. ეს არის უკვე პყნობის პროცესი. შემდეგ ეს გადადის სპეციალურ ოთახში, სადაც შექმნილია მისთვის საჭირო ტემპერატურა და ტენიანობა, რომ ადვილად შეეგუოს. ტემპერატურა დაახლოებით 18-20 გრადუსი. პროცესის მნიშვნელობა აქვს, რომ სამყენი მასა, რომელიც ჩვენ გოგრას ვიყენებთ, ეს უფრო ძლიერი ფესვთა სისტემით გამოირჩევა, გამძლეობის უფრო დიდი უნარი აქვს და დაავადების მიმართ ძალიან გამძლეა. ამიტომ ვიყენებთ ქვემოთ სამყენად გოგრას, ქვედა ნაწილში და ზემოდან კიტრი ჩვეულებრივ. აღნიშნული პროგრამის პირველი ნაწილი ფერმერების ინფორმირებულობის ამაღლებას იცახავდა მიზნად. მეორე ნაწილი კი, რომელიც 2018 წელს განხორციელდება, ყველა დაინტერესებული პირისთვის მსგავსი ტიპის სასათბურე მეურნეობების მოწყობის ტექნოლოგიებზე რეკომენდაციები იქნება, რათა ფერმერმა ნაკლები დანახარჯით მაღალი ხარისხის ბიოპროდუქტის მოყვანა თავადაც შეძლოს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში უკვე სტუმართან ერთად, გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი.